კლავ მოგესალმებით მეგობრებო, საყვარელო ცუნცულებო და პუსკუნებო. ამდენი ხანია უკვე მინდა ამ თემაზე ჩავწერო და აჰა დასვა ქალბატონმა ეკატერინემ როველი მკითხვა. საინტერესოა რა? საინტერესო ის არის, რომ ჩემი ლაიფით უნახეთ თქვენ, რომელზეც საუბრობ უცნობი თამარ მეფის გადაცემა რო ჰქონდა კალანდიას, გიორგი კალანდიას, და სადაც სამი ხალი არის ასახული და ეს სამი ხალი დღეს ბეთანის ეკლესიაში რომ წაშალეს, თუმცა სამი წლის წინ მედა ჩემმა მეუღლემ რომ გადავამოწმედა ხალები ზედ იყო, დღეს რატო აწაშლილი, ეგ მაინტერესებს. ხო და ამასთან დაკავშირებით ჩავწერე ვიდეო. ამ ვიდეოზე ქალბატონმა ეკატერინემ დააკომენტარა ასეთი საინტერესო კომენტარი. ვთქვათ, თქვენ ხართ თამარ მეფის რეინკარნაცია. ეგ რას შეცვლის ჩვენთვის? აი, მე მაინტერესებს ამ ადამიანის ფსიქიკა, რომელიც მეკითხება, ვთქვათ, თქვენ ხართ თამარ მეფის რეინკარნაცია. ეს რას შეცვლის ჩვენთვის? ამ ადამიანის ფსიქიკაში მინდა ჩავიხედო და ახლა ვიმსჯელებ და ქალბატონი ეკატერინა იმედია შემიისწორებს, თუ არასწორად ვიმსჯელებ. პირველ რიგში კითხვა გამიჩნდა ქალბატონი ეკატერინეს მიმართ. ვთქვათ, გავიგეთ, რომ თამარ მეფის რეინკარნაცია არსებობს საერთოდ რა და გავიგეთ, რომ რეინკარნაციაა და აი ეს ჩვეულებრივი მომენტია თურმე რა, რომ ეკატერინეს აზრით ეს არის ჩვეულებრივი მომენტი. გავიგეთ რა, გავიგეთ, რომ ეს თამარ მეფის რეინკარნაცია და მე რა ახლა რა პრობლემა, ეგ რა ახალია რამე, თუ ვინმეს არ გაუგია, რომ რეინკარნაციები არსებობს თუ რა, ხო? ხო, ეგ ერთი. Ну, ესე იგი რეინკარნაცია უკვე ვიცით, რომ მიღებული წესია და აი რეინკარნაციები რო არსებობს, ეგეც ვიცით უკვე, აღიარებულია ეს მთლიანად და ეხლა საინტერესო ის არის, რომ თამარ მეფის რეინკარნაცია რო ხარ, ეგეც ნორმალურია. ეხლა ვინ არ ყოფილა თამარ მეფი და ვინ არ განხორციელებულა მეორედ, ხო, თქვათ. ხო და აი რა უნდა შეიცვალოს ეხლა ამითი, რომ აღმოჩნდე, რომ შენ ხარ თამარ მეფის რეინკარნაცია. საინტერესო კითხვა დაგვისვა, ხო, ქალბატონმა ეკატერინემ? საინტერესო კითხვა დაგვისვა და ეხლა მე მინდა ამას პასუხი, რომელიც გავეცი ფეისბუქში, აი სწორედ ის წაგიკითხოთ. ქალბატონ ეკატერინეს სწორედ გავიგე მე თქვენი, რომ აი ჩვეულებრივი მოვლენაა რეინკარნაცია, თან ეს თამარ მეფის რეინკარნაცია ჩვეულებრივი მოვლენაა და ეს რა ახალი არ ახალი იქნება ჩვენთვის, ეხა თუ გავიგეთ, რომ თამარ მეფის რეინკარნაცია არსებობს, ხო? ხო, ეს თქვენი აზრით. ეხა ჩემი აზრით რა იქნება აქ საინტერესო? ახეთ რა იქნება საინტერესო? Окей, вибу. А вет, шоу шмани манцвибе кухма. Эхо, ვინც მის თქვენ? თქვენთვისაც ეს საინტერესო კითხვაა, თუ მარტო ჩემთვის არის საინტერესო კითხვა? ქალბატონი ეკატერინეს დასმული კითხვა. კარგი, თუ თქვენთვის საინტერესო არ არის, მეგობრებო, და არაფერს არ წერთ, მოდი მე წაგიკითხავთ რა პასუხი გავეცი მე ფეისბუქში ამ ქალბატონს. მინდა ქალბატონი კითხვას ფოტოზე ვუპასუხო. ჯვარის პრინციპი ასეთია. ვარ და არის პრინციპი. ერთი იტყვის ვარ, სხვები უნდა დაემოწმონ სიტყვა არით. ან არ დაემოწმონ და ჯვარს აცვან. მოდი აქ პირდაპირ დაგანახებთ
რაზეა საუბარი რა? იფე სამცი იფე ამა ხო დიდი გო ეს არის ჯვარის პრინციპი მეგობრებო. ჯვარ და ჯუ არის. აი ამ სიტყვაში მთლიანად ჯვარი მოგვითხრობს რომ აქ არის პროცესი. პროცესი არის რომ შენ ამბობ ჯვარ და ჯუ არის ვიღაცა ამბობს მერე შენზე. ეხლა ეს ჯუ რა არის ხო? თქვენ იცით რომ ასობგერად ჯუს ქვია ჯანი. ესე იგი ჯანი ვარ და ჯანი არის ამბობ ხდები? ეხლა ვისი ჯანი ხარ ეგ არის გასარკვევი. ვარ და არის პრინციპია ეს. ერთი იტყვის ვარ, სხვები უნდა დაემოწმონ სიტყვა არით. ან არ დაემოწმონ და ჯვარს აცვან. ქრისტემ თქვა მე ვარ, მე სია. მას დაემოწმა უმცირესობა სიტყვა არით. უმრავლესობამ თქვა ცოდავს და საბოლოო ჯამში ჯვარს აცვა მეგობრებო რა. ქრისტემ იცოდა რაც მოხდებოდა რომ მას უმრავლესობა ჩაქოლავდა ამისათვის როცა იტყოდა რომ ვარ მესია მაგრამ იმის მაგივრად რომ შეშინებულიყო ჯვარზე წავიდა ანუ ჯვრის ჯვარცმაზე წავიდა ჩვენ ყველა ვინც ქრისტეს გზა ავიჭიეთ ვიცდებით ქრისტეს მსგავსად თუ შენ ხედავ შენს თავს აღმდგარად და არ ამბობ ამას ხმამაღლა რომ ხარ, იმიტომ რომ გეშინია არ ჩაქოლონ და ჯვარზე არ გაგაკრან, მაშინ გამოცდაში იჭრები. თუ შენ უშიშრად ხმამაღლა ამბობ რომ მე ვარ, ხმამაღლა აქ შეცდომა, მაშინ ქრისტეს გზაზე გახარ. არ არის აუცილებელი რომ ეს დამთავრდეს ისევ ჯვარცმით, თუმცა წინასწარ არიცი რა მოხდება ამას და მაინც ამბობ, ასე რომ თქვენი ვერსიებიც მაინტერესებს. თქვენ როგორ ხედავთ ამ ფენომენს? ამა? დიამანტო? ისა სიფე? ნე. ია, აბედას ის ჰეფი ბროდ. აი თქვენ როგორ ხედავთ ამ ფენომენს, მეგობრებო? ძალიან მაინტერესებს, რა? და ისევ წავედით ამ ციკლზე რა. ისევ წავედით ამ ციკლზე, სადაც უნდა გავიხსენო ერთი რამ. ეს თუ ჩვეულებრივი მოვლენა არის, მეგობრებო, რა. ეს თუ ჩვეულებრივი მოვლენაა ყველასთვის. რომ მე რა არის ინკარნაციები ახლა ვის არ დაუნახავს და ვის არ გაუგია ვის არ უნახავს და ასე შემდეგ. ოკეი, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი მომენტი და არც არაფერია შეგვიძლია გავატაროთ. გესმით? მაგრამ როდესაც აი როდესაც ჩვენ ამ ფენომენს ხედავთ ხო? არ გეგონოთ რომ მე სპეციალურად არ ვაწყობ ერთმანეთის გვერდ ამ სურათებს და ესეთი აჯღაბაჯღამა. ეს არის სპეციალურად მეგობრებო, რომ ადამიანების გონება, რომელიც არის ესე იგი დაპროგრამებული, რომ ესე უნდა გავაკეთო და მხოლოდ ეს არის ესე იგი ნორმა და ნორმის იქით არაფერი არ არსებობს. მინდა გითხრათ, რომ ნორმის იქით ყველაფერი არსებობს მეგობრებო, რა. ნორმის იქით არის ზუსტად აი ეს აზროვნება. ეს 4 ადამიანი და 8 კიდე სხვა, რომელიც ვიცი, აღმდგარია. ძალიან ჩვეულებრივი მომენტია, ხო? ძალიან ჩვეულებრივი მომენტია და ვამბობთ, რომ ოკეი, მე რა შეიცვალა ამით? მოდი ვიმშელოთ, რა შეიცვლება ამითი რა? ამითი ერთი შეიცვლება, რომ საპატრიარქოს სწავლებები იმასთან დაკავშირებით, რომ რეინკარნაცია არ არსებობს, მთლიანად დაიმსხვრევა. ამითი კიდე ის შეიცვლება, რომ ჩვენ უსასრულო უკვდავებაში გადავალთ, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის გვეცოდინება, რომ ჩვენ არ ვკვდებით, არამედ ჩვენ აუცილებლად მოვევლინებით ისევ უკან. ამითი ის შეიცვლება, რომ ესა თუ ის ადამიანი, რომელიც ერთ დროს არსებობდა,
ახლა და ამ წამს არსებობს და აქაც უკვე მტკიცდება ის საკითხი, რომ ქრისტე ამბობს, შენ ხარ ახლა და ამ წამს. Да, აქ იმხელა რაღაცა შემოფრინდა, რომ რა ვიცი რა, ერთი ჯოჯო შემოფრინდა. ხო და ეხლა ის ჯოჯო ნერვებზე მშლის, უნდა გავაფრინო გარეთ, თორე ნერვებზე მშლის. Николос, შეგიძლია კარი გააღო? Николос, ის უნდა გავაგდოთ დედიკო იქ რაღაცაზის. ამით ის შეიცვლება, რომ ადამიანები, რომლებიც სიბნელეში იყვნენ, შეგიძლიათ კარი გააღო დედიკო, ის პეპელა უნდა გავაგდოთ იქით. იმადლობა, მაგრამ მადლობა. მი გააღე და გაფრინდება თვითონ. ამით რა შეიცვლება, მეგობრებო, საინტერესოა. ამით ის შეიცვლება, რომ შესაძლებელია მატრიარქატი დაბრუნდეს. როგორ? აი როგორ თამარის დროს იყო მატრიარქატი ისე. არაღიარებული მატრიარქატი, იმიტომ რომ აი იმ პერიოდში თამარს მეფე დაარქვეს და არა დედოფალი. რატო ნეტა? ნეტა ამაზე თუ ვინმეს უფიქრია? რა გინდა დედიკო? აი რა შეიძლება ამითი და შეიძლება ის რომ ჩვენ აბსოლუტურად სხვა განზომილებაში გადავიტყორცნებით. გადავიტყორცნებით იმ განზომილებაში, როდესაც ადამიანები ვერასდროს ვერ დაუშვებდნენ თავის აზროვნებაში იმას, რომ დროები მეორდებიან და დროები მარტო ის კი არ არის, რომ დღეს რომ შეცდომა დაუში ხვალ გამოასწორო. დროები ის არის, რომ შე რომ 800 წლის წინ შეცდომა დაუში, დღეს რომ გამოასწორო, ის შეგიძლია. ეს განზომილებები, მეგობრებო, რომლებიც სხვადასხვა მაგებმა სხვადასხვანაირად აღწერეს, რომ აი სადღაცა გავქრებით და ჩვენ გადავალთ მეხუთე განზომილებაში და ისინი დარჩებიან მესამე განზომილებაში, ჩვენ ერთმანეთს ვეღარ დავინახავთ და ჩვენ ვეღარ გავუგებთ ერთმანეთს და ისინი იქნებიან სხვაგან და ჩვენ ვიქნებით სხვაგან. აი ეს არანორმალური აზროვნებები აბსოლუტურად დაირღვევა, დაიმსხვრევა და ჩვენ მივხვდებით ერთ რამეს. განზომილებები და სხვა სამყაროები და რაღაცეები და იქიე საიქიოები და სააქაოები არის მხოლოდ სად? იქ სადაც ხარ ახლა და ამ წამს. და აი სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ უფრო უკეთესად გავიგებთ რას ამბობდა ქრისტე, რომ გეუბნება, შენ უნდა შეძლო ის, რომ დაიჭირო აწმყო, რომ და ასინქრონო შენი თავი აწმყოსთან. სინქრონში მოხვიდე შენი თავით აწმყოსთან. და სწორედ როდესაც შენ სინქრონში მოხვალ შენი თავით აწმყოსთან, ნუ დააიგნორებ იმ ინფორმაციებს, რასაც ზეციდან გაწოდიან. ხო და რომელი ინფორმაციებიც მე ზეციდან მომაწოდეს, მეგობრებო? ახლა თქვენ გაგიმხილეთ ეს. მე აღარ ვილაპარაკებ აღდგომაზე და გარდაცვალებაზე და კვლავ რეინკარნაციაზე, ამაზე აღარ ვილაპარაკებ. მე ვილაპარაკებ იმაზე, თუ რას შეცვლიდა ის აზროვნება ჩვენ, რომ გაგვეგო არსებობს თუ არა რეინკარნაცია მტკიცებულებით. ისეთ რა არის, მეგობრებო, მეხუთე განზომილების ადამიანებს მტკიცებულება, მატერიალური მტკიცებულებები აღარ სჭირდებათ. მაგრამ მესამე განზომილებაში დარჩენილ ადამიანებს, რომლებსაც დღეს მე მაინც ვუკავშირდები და ვეკონტაქტები, მათ სჭირდებათ ეს მტკიცებულებები და მათ სჭირდებათ ის განზომილება, იმ განზომილებებიდან საუბარი, რომელ განზომილებაშიც თვითონ არიან და არა სხვა განზომილებიდან საუბარი, რამე თუ სხვა განზომილებიდან საუბარი მათ გონებას, მათ აღქმას აღემატება. და რადგან მათ აღქმას აღემატება ესა თუ ის საკითხი და რადგან 2000 წლის წინ ქრისტე მოვიდა და გვითხრა არის დრო, მოვა დრო, როცა ყველაფერი გამჟღავნდება, ახლა არის ეს დრო, როცა ყველაფერი მჟღავნდება და ზოგი იღებს ამას და ზოგი ვერ იღებს ამას. ახლა არის ის დრო, როცა ყველაფერს ფარდა ეხსნება, ხოლო ზოგი იღებს ამას, ზოგი ვერ იღებს ამას. როგორც მაშინ ქრისტე ამბობდა მე ვარ მესია და არავინ არ აღიარა გარდა მხოლოდ მის მოწაფეებისა და იმ ხალხისა, ვინც მას აღიარებდა, თუმცა იმათაც ვერ უშველეს ვითარებას, ვერ გადაარჩინეს
ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მე ვარ მესია. მაგრამ ქრისტე ამბობს და გვიტოვებს სიტყვას, რომ მოვადრო, როცა ყველაფერს ფარდა აეხსნება და სწორედ ეს არის ის ჟამი, როცა ვარ. მე ახლაც ვარ, მე ვიყავი და მე ვიქნები. ესე იგი, გამოდის ის, რომ როდესაც ქრისტე ამბობს, რომ მე ვარ, ის ამბობს ყველა დროში. ის საუბრობს ჩვენთან მეხუთე განზომილებიდან. თუმცა მისი მოწაფეები, პირდაღებულები უყურებენ და ამობენ: კი, მაგრამ მოძღვარო, ეს როგორ გავიგოთ? ხო და როდესაც მაგდალინელი, მისი საუკეთესო მოწაფე, ყველაფერს კარგად იგებდა და ქრისტე რომ ეუბნებოდა თავის მოწაფეებს, რომ მაგდალინელს სხვა გვარად ესმის, თქვენ სხვა გვარად გესმით, მას თქვენ ისე არ გესმით, როგორც მას ესმის, ამასაც ვერ იგებდნენ მოწაფეები, კი, მაგრამ სხვანაირად როგორ უნდა გავიგოთ? რამე თუ მათი გონება ჯერ კიდევ მესამე განზომილების ხილი იყო. მეხუთე განზომილებიდან ჩვენ უკვე საუბრობთ დროების გაერთიანებაზე, რომ ყველა დრო ერთ დროში თავსდება და რომ ყველა დროში ერთი და იგივე სტრუქტურა ყოფილა, რომ ყველა დროში ერთი და იგივე ცდუნებაა და რომ ყველა დროში ერთი და იგივე თამაშს ვთამაშობთ. კალბატონი ეკატერინის, ეკატერინე ერქვა, ხო? ეკატერინე. მოიცადეთ, ეკატერინე. რომ არ შემეშალოს. ქალბატონი ეკატერინეს მსგავსად, რომელიც გვეკითხება, ვთქვათ, თქვენ ხართ თამარ მეფის რეინკარნაცია, ეგ რას შეცვლის ჩვენთვის? ასეთი ადამიანების გონებაში ხდება ერთი რამ. არიციან ამათმა, მხოლოდ მის უკან დაფარული არის ერთ მხრივ შიში, მეორე მხრივ ის, რომ მიუღებლობა რაღაცა სიახლის და გადავსებული გონება, რომელშიც ვერ შედის სიახლე, მიუღებლობა, დანაგვიანებული და დაბინძურებული გონება. როდესაც ერთხელ ნინო კანდელაკს, ფსიქოთერაპევტს, ვუთხარი, რომ ეხლა მეთქი სხვა დრო მოდის, ეხლა მატრიარქის დრო მოდის მეთქი, ქალბატონმა ნინო კანდელაკმა მესამე განზომილებიდან გადათარგმნა ასე და გაავრცელა ხმები საპატრიარქოში: ამ გოგოს პატრიარქობა უნდა. Ну, ეხლა შეიძლება მე რაღაცა ცოტა ვაჭარბებ, მაგრამ როგორც მომივიდა საპატრიარქოდან ხმა, თუ საიდან შეიძლებოდა ეს თესლი აღმოცენებულიყო, დავაკავშირე იმას, რომ საპატრიარქოს ფსიქოლოგს ერთ დროს გავანდე, რომ ახლა სხვა დრო მოდის, ახლა მატრიარქის დრო მოდის მეთქი. და სამყაროსეული თვალსაზრისით, მეგობრებო, ახლა მატრიარქის დრო მოდის. ახლა დრო მოდის ენერგეტიკული ველის, რომელიც არის მდედრ ენერგიაში. თუკი 15000 წელი იყო მამრი ენერგიის დრო, ახლა მოდის მდედრი ენერგიის დრო. ხოლო ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქალები უფრო მაგრები ვართ კაცებზე, არამედ ეს მხოლოდ ნიშნავს იმას, რომ დრო იცვლება, სადაც მატრიარქატული თვისებები უფრო ზედაპირზე იწევს, ვიდრე პატრიარქატული. აჰა, აქაც ჩაიჭრა საპატრიარქოს ფსიქოთერაპევტი ნინო კანდელაკი, რომ მან ბევრი ისაუბრა ჩემს ზურგს უკან, თუმცა მას ამის უფლებები არ ჰქონდა. მეხუთე განზომილების ადამიანი ასეთ რაღაცებს არ გამოეკიდება და დროს არ დახარჯავს. მაგრამ მე ახლა ვსაუბრობ მეხუთე განზომილებიდან მესამე განზომილების ხალხთან. მესამე განზომილებაში ჩარჩენილ ხალხთან, რომლებიც განვითარების რაღაცა სიხშირეს აფერხებენ და ასეთ კითხვებს სვავენ, როგორიც არის ქალბატონი ეკატერინეს კითხვა: ვთქვათ, თქვენ ხართ თამარ მეფის რეინკარნაცია, ეგ რას შეცვლის ჩვენთვის?
ადამიანი ძალიან ჩვეულებრივად მეკითხება მისი გონებიდან და აზროვნებიდან გამომდინარე, მაგებინებს თუ რა დონის ადამიანია იგი და მე სულაც არ ვაყენებ შეურაცხყოფას, რომ იგი მესამე განზომილებაში არის, მხოლოდ იგი მე ვუდესტურებ მას, რომ არის მესამე განზომილებაში და იგი მყარად არის გამჯდარი მესამე განზომილებაში, საიდანაც ძალიან უჭირს მეხუთე განზომილებაში გადასვლა. მეხუთე განზომილება არის გამჭვირვალე ადამიანის განზომილება. ადამიანმა კარგად იცის, როგორ დაკრისტალდეს, ადამიანმა კარგად იცის, როგორ გაატაროს ინფორმაციები თავის თავში, ადამიანს აქვს ამის უნარი და ადამიანი ახერხებს ამას. თუმცა როგორც ქრისტე ჩავიდა ჯოჯოხეთში და როგორც ეს ნათქვამია, რომ ჯოჯოხეთში ჩავიდა და იქ სულები გაათავისუფლა, მეგობრებო, აქ სხვა არაფერია ნათქვამი, რასაც ახლა გიყვებით. სულები, რომლებიც დატყვევებული იყვნენ ძველი იუდეური კანონებით, წესებით და დოგმებით, ქრისტემ სწორედ იმ ჯოჯოხეთიდან ამოიყვანა უამრავი სული და იხსნა სიკვდილისაგან და სიბნელისაგან. რომელ განზომილებაში? მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე განზომილებაში. თქვენ ახლა ალბათ იტყვით, რომ რა არის პირველი განზომილება და მეორე განზომილება. პირველი განზომილება არის ის, როდესაც ადამიანი იჩენს აზრს და შემდეგ ეს მეორე განზომილებაში გადმოვა როგორც სიტყვა. დაისვა წერტილი, გაისვა ხაზი და აქ უკვე გაჩნდა მეორე განზომილება ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე. ხო და ეს ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე გადავიდა მესამე განზომილებაში, სადაც შეიქმნა სივრცე, განი, მეგობრებო. ანიდან, ბანიდან გადავედით განში. ასე რომ, ანბანიდან გადავედით განის ველში. აა, ვიღაცა იტყვის, რომ გველში? განის ველში, მეგობრებო, გველში კი არა. განის ველში. და შემდეგ, როდესაც ადამიანი მიხვდება, სწორედ ის გაღმერთებული ადამიანი, რომელიც გაღმერთა რაღაცა შეცდომამ, ხომ, რაღაცა აკრძალული ხილის ჭამამ, ღმერთად გადააქცია, ხომ, ასე აცნუნა განის ველმა ევა. მაშ ის ღმერთად გადააქცია და ამაზე განისხდა ღმერთი. ნეტა რომელი ღმერთი განისხდა ამაზე? არ გიკითხავთ? რომელი ღმერთი განისხდებოდა ადამიანზე, რომელმაც ღმერთობას მიაღწია? ვიღაცამ დამაბრალა, რომ აა, ამ ვიდეოთი შენ პირდაპირ ამბობ, რომ იაღოველი ხარო. და მე ვუთხარი, თქვენ თუ არ გესმით შინაარსი და ვერ გაიგეთ, მე გეტყვით, რომ ამ ვიდეოთი მე იაღოველებს ვამხელ. ეს არის იაღოვა ღმერთი, მეგობრებო, რომელსაც იუდეველები, ასევე იაღოველები უწოდებენ თავის მამას, იახვეს. და რომელიც ასევე ჩვენმა უწმინდესმა და ბრჭყალებში ჩასულმა უნეტარესმა ღმერთის სახელად აღიარა. სწორედ იახვე ღმერთი განრისხდა იმაზე, როდესაც ადამი და ევა მისნაირნი გახდნენ. ხო და ისინი გამოყარა სამოთხიდანო? ნეტავ რომელი სამოთხიდანო? ხომ არ გავიხსენოთ აქ ბატონი ჯოხაძის საუბრები, სადაც არის დედამიწის ქვეშეთის სივრცეზე საუბარი, სადაც ინახება სამოთხის ოქროს ქვეყანა. ხო და სწორედ აქ იყო სამოთხე, მეგობრებო, საიდანაც გამოყარეს ადამი და ევა. საიდან უნდა შევიდეთ იქ? სადღაცა მთის შესაძრონში სამი დღე და სამი ღამე რომ უნდა იარო და შემდეგ იქ მოხდები, მეგობრებო. მაგრამ ამაზეა საუბარი, რომ ქრისტე იქიდან კი არ ამოვიდა. ქრისტე იშუა
ამიტომ ქვია იშუა ებრაულად ქრისტეს და არა ქვესკნელიდან ამოვიდა იახვე ღმერთივით. ქრისტე სხვა ცნობიერებას გვაწვდის, მეგობრებო, ვიდრე ყველა ის ცნობიერება, რაც დაწერილა ქრისტემდე. ქრისტე გვაწვდის მეშვიდე განზომილებიდან მესამე განზომილებაში ინფორმაციებს, რომელიც მეოთხე, მეხუთე და მეექვსე გავლით შეიმეცნება. თეათი ამბობს, ადამ და ევასთან ცნობიერება იესომ შეიტანა და იხსნა ზომბირებისგან. დიახ, ამიტომ იხსნა ადამ და ევა ქრისტემ, რომლებიც იყვნენ ჯოჯოხეთში გამოკეტილი. და რას ქვია ჯოჯოხეთი თუ არა ქვესკნელიდან ამომავალი ის რეპტილოიდი მასა და რასა, რასაც ქვია აგატიანელები, ანქელები, ანქელიოსები, კიდე რა ქვიათ მაგათ, ანუნაკები და ასე შემდეგ, უამრავი სახელი აქვთ მაგათ. რომელზეც საუბრობს ასევე ტოტი და მისი რა ვიცი ვიღაცები. ხალხნოდან მეგობრებო, ფარაონები და ასე შემდეგ, ხო? ბევრი, რომლებმაც ასევე მოგვაწოდეს ინფორმაციები ანბანზე. ჩვენ ამას რომ აღარ ჩავყვეთ, მეგობრებო, მესამე განზომილებიდან მეხუთე განზომილებაში ასვლას სჭირდება გათავისუფლება იმ დოგმებისგან, რომელი დოგმებისგანაც გაგვათავისუფლა ქრისტე. მაგრამ სანამ გავითავისუფლებდეთ თავს, ჯერ უნდა გავიგოთ, რას ლაპარაკობს ქრისტე, რომ მივხვდეთ, რისგან უნდა გავითავისუფლოთ თავი. რისგან გაათავისუფლა და რომელ ჯოჯოხეთში ჩავიდა ქრისტე და რომელ ჯოჯოხეთიდან ამოიყვანა ადამი და ევას სულიც კი. იქ მკვდრების ძვლების სამყაროში, მეგობრებო, ქრისტე გარკვევით საუბრობს, მკვდრები მკვდრებს დაუტოვეთ. ქრისტე არ გვესაუბრება ჩვენ ლეშზე და გვამზე, არ გვესაუბრება, ის გვამები აღარასდროს არ ადგებიან. ჩვენ გვესაუბრება ქრისტე ცოცხალ ადამიანებს, რომლებიც დედის მუცლიდან აიღებენ ხორცს, შეისხავენ ხორცს. აი ამაზე საუბრობს და სად საუბრობს, ამას გაგება უნდა. როდესაც იოანე ნათლისმცემელზე საუბრობს და ელიას ადარებს მას, არავინ აღმსგარა დედის მუცლიდან ისე როგორც ელია და ამბობს იოანე ნათლისმცემელს. ისე როგორც იოანე ნათლისმცემელი აღდგა დედის მუცლიდან, ამბობს და იოანე იყო ელია. ეს სხვა თავში არის უკვე. რომ იოანე არის ელია, ამას ამბობს მათეს სახარებაში, ხოლო შემდეგ სხვა სახარებაში ამბობს, რომ არავინ აღსდგარა დედის მუცლიდან ისე როგორც იოანე ნათლისმცემელი აღსდგა დედის მუცლიდან. მაშასადამე თუ იოანე არის ელია, ელია აღსდგა დედის მუცლიდან და მას ისე მოექცნენ, როგორც მათ აწყობდათ. ესე იგი, როგორ თავი მოკვეთეს. რატომ რამეს ცუდს აკეთებდა იოანე ნათლისმცემელი? არა, ქალბატონ სალომეს მოეხუშტურა და მოეხოშიანა, რომ იოანეს თავი უნდა დებულიყო მის წინ ოდნოსზე. ხო და ლამბარით მოუტანეს შემდეგ მისი თავი. რამე თუ მეფემ უარი ვერ უთხრა თავისი ამპარტავნების გამო, რამე თუ მეფე არასდროს არ აკეთებდა იმას, დაპირებულს ყოველთვის ასრულებდა. ხო და არც აქ გაიტეხა მეფემ და იოანეს ნათლისმცემლის თავი შეეწირა სალომეს ხუშტურს. ნუ თავისთავად სალომეს დედის ხუშტურს, რამე თუ სალომე დაპროგრამებული იყო დედამისის ვნებებისგან. ასე რომ, მეგობრებო, სამყარო ასე მოძრაობს. ვიღაცა ვიღაცას ავალებს, ვიღაცა თავის სიტყვას ვერტეხს, ვიღაცა რაღაცას და ასე ყვება ერთმანეთს, ჯვარცმაც, იოანე ნათლისმცემლის შეწირვაც, ადამიანების გაუგებრობაც და ეს ყველა დრო
აქ არის ახლა და ამ წამს, როცა გესაუბრებით მე თქვენ. დიახ? და თქვენ კიდე კითხვა გიჩნდებათ, ნეტა რას შეცვლის ეს ყველაფერი? კარგი, თქვათ, გავიგეთ, რომ ეს რეინკარნაცია არსებობს. ნეტა რას ცვლის? კარგი კითხვაა. მესამე განზომილების აზროვნების ადამიანის თვალსაჩინოდან ძალიან კარგი კითხვაა. თეათეა წერს, იესო სატანად შერაცხეს, რათა ხალხს დაეჯერებინათ, რომ გამოღვიძება ცნობიერებაში სატანისტურია. იგივე ხდება დღეს. ნებისმიერი მამაოს რომ კითხოს ის, რაც გაინტერესებს, ეგრევე შეპყრობილი ხარო დაგისვავენ დიაგნოზს. ხო, როგორც მე დამისვეს. იოანე ნათლისმცემელიც და ლაზარეც ხორჩესხმული სულიწმინდაა. نيكولاس ერთი წუთი ჩაუწია რა. მეკობრებო, როდესაც ეკატერინემ როველის აი ამ კითხვას მე ვკითხულობ, ხო? მე ვაცნობიერებ რა, რომ ადამიანები არიან ძალიან ღრმა ძილში. ძილ-წილ, ჭარხან, ჯანჰაი. ძილში თუ ხართ, წილში გადადით. წილში თუ გადახვალთ, ჭარში, ჭარიდან ამოხვალთ. და ჭა ობში კი არ იქნებით, ჭა არში იქნებით. მერე გადახვალთ ხანში და ხარში. ხანხარ, ხანხარში. შემდეგ იტყვით ჰაეს. და შემდეგ იტყვით ჰოეს. შემდეგ გახდებით ურფონლის ნაწილი, ანუ უფალის ნაწილი. თუ კი ჩვენ ერთმანეთს დაუწყებთ ზურგს უკან ხანჯლის ჩაცემას, როგორც აი მე როგორც მოახერხეს ეს როგორც უნდათ რომ გაეკეთებინათ მე-12 საუკუნეში გიორგი მესამისთვის ხანჯალი ზურგში ჩაერტყათ და რომ ვერ მოახერხეს ეს, ხო? ჩვენ თუ ერთმანეთს ზურგში ხანჯალს ჩავცემთ და თუ ჩვენ ზურგს უკან დავიწყებთ საუბარს, რომ ამა თუ იმ ადამიანის მოსაზრება არის სიგიჟე, შიზოფრენია. ქრისტე რო ლაპარაკობს და იმას რო ესმის, შეპყრობილია. სატანა მასში იგივე დროში ურჩებით, რასაც ქრისტეს უდებდნენ შარს, შარად. შეპყრობილია, გიჟია, სატანის ძალით კურნავს, რა მესი არის მესია, შეურაცხყოფას აყენებს მამას და ასე შემდეგ, მეგობრებო. ერთი და იგივე თამაშია ყველა დროში. ყველა დროში ერთი და იგივე ფიგურები, ერთი და იგივე როლს ირჩევენ სამწუხაროდ. და დროა გადალაგდეს ყველა ფიგურა. დროა აზრზე მოვიდეს ყველა ფიგურა და დროა გამოფხიზლდეს ყველა ფიგურა და ყველა ფიგურამ თავად დაიწყოს აზროვნება. აზროვნება. აზრი ო ვნება. ო ვნება არის ონის ვნება, მეგობრებო. ონის ვნება არის სინათლის ვნება. ამიტომ საჭიროა, რომ ჩვენ ყველამ დავიწყოთ სინათლის ვინებით სიარული და არა სიბნელის ვინებით სიარული. აზრი ო ვნებაში გადავზარდოთ. და არა უაზრობაში. ო ვნებაში გადავზარდოთ. ო არის მზე, ონი არის მზე და ო არის ონის აღნიშნული სიტყვა, რომელიც პირდაპირ გვაკავშირებს რა მზესთან. სამი მზენი არიან.
ყველა დროში. ეს სამი მზენი გამოითქმებიან ისევე როგორც ონი, რა და ჰელიო. ამ სამი მზის გარეშე არ არსებობს სინათლე. არ არსებობს სინათლე. არ არსებობს რამე თუ თუკი შენ გამოთიშავ ერთს, რჩები ორის ამარა. ორი ონის ამარა. ორი მზის ამარა. რატომ არიან ხეოფსის პირამიდები ორიონის ქამრის სიბრტყეზე განლაგებული, თუ იცით? ყველაზე დიდი პირამიდა, რომელიც არსებობს, არის ორიონის თანავარსკვლავედის ქამრის სიბრტყეზე განლაგებული. რატომ? რაშუაშია ფარაონების აშენებული პირამიდა და ორიონის თანავარსკვლავედის ვარსკვლავი ქამარზე. მე მგონი ასეთი კითხვები რომ დავსვათ უფრო უკეთესია ვიდრე ასეთი კითხვები ვთქვათ თქვენ ხართ თამარ მეფის რეინკარნაცია, ეგ რას შეცვლის ჩვენთვის? არაფერს. დავრჩეთ კუბოში და ვიყოთ ეგრე. არაფერს არ ცვლის, საერთოდ არაფერს. თუ შენ გამოფხიზლება არ გინდა, არაფერს არ ცვლის საერთოდ. ხოლო თუ შენ გამოფხიზლება გინდა, აგერ რამდენი ხანია უკვე ვსაუბრობ, რამდენ რამეს ცვლის. ხო და ჩემო კარგო მეგობრებო, დასვით უფრო ასეთი კითხვები, რაც შეეხება ანის და ჰოეს, რაც შეეხება ქრისტეს დატოვილ ინფორმაციებს და არა იმას, რომ აი ვთქვათ ღმერთი ჩამოვიდა, ეს რას ცვლის ყველაფერს? ვთქვათ ქრისტე მოვიდა, მერე რა ცვლის? ეს რას შეცვლის ჩვენთვის? დაახლოებით ესეთი კითხვა არის დასმული. ვთქვათ მოვიდა იესო ქრისტე, კი ბატონო, ეს რას შეცვლის ჩვენთვის? რა ვიცი აბა, მე რა მოვიდეს ერთი, რა მოვიდეს რა, ვინ არ მოსულა, როდის არ მოსულა, ღმერთი სულ მოდის და მოდის. ეს ხო ჩვეულებრივი მომენტია, კაცო და ასე რომ შემოკარგებო, გამახარებთ, თუ ახლა აწი თქვენ დაიწყებთ საუბარს. გამახარებთ, ძალიან გამახარებთ. მხოლოდ ის, რომ ბეთანიაში ფაცხაფუცხით წაუშალეს ხალები თამარს, აღიარების ტოლფასია უზენაისი სატანისგან. გესმით თქვენ? აი ამ ინფორმაციებს თუ ჩაწვდებით თქვენ, ცოტა გამოფხიზლდებით. თუ ვერ ჩაწვდებით, ვერც მამაზე ციერის მოცვლა გამოგაფხიზლებთ თქვენ, ვერც თამარის აღდგომა და ვერც ლაზარეს გამოჩენა. ასე რომ ჩუკ-ჩუკ. Чао, чао. Как у тебя? Муа, пачи, пачи. Бая, бая. Ай, чем бабска ухарда.